გამარჯობათ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ფსიქოლოგი ბატონი ზაზა ქუმელაშვილი. მოგესალმებით ბატონ ზაზა. და დღევანდელი გადაცემის თემატიკა იქნება სამყაროს კანონზომიერების შესახებ, თუ რა კანონზომიერებებია ეს და ადამიანთა სოციუმი, ადამიანები როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ ეს კანონები არ დავარღვიოთ და შესაბამისად არ მივიღოთ ის შედეგები, რაც ამ კანონდარღვევებს მოყვება ბუნებრივად. გთხოვთ ბატონ ზაზა, დავიწყოთ საუბარი მაგ თემებზე. ბევრი ადამიანი საუბრობს ხოლმე რწმენაზე, თითოეულ ამ რწმენას აქვს თავისი წარმოდგენები სამყაროს შესახებ. ნებისმიერი რელიგია აიღე პირველ რიგში იქნის წარმოდგენას სამყაროს შესახებ. გლობალურად როგორ არის მოწყობილი სამყარო პარადისობაში და როგორ არის მოწყობილი კონკრეტულად დედამიწაზე. ავიღოთ მაგალითად პირველად როგორ იყო დედამიწა იყო ბრტყელი, იყო სამყაროს ცენტრში და იდგა კუზე. მაგზეს პირველზე უამრავი ვერსია არსებობს. სხვადასხვანაირი ვერსიები, ხო, იყო, ყოველ შემთხვევაში გარკვეულ ფარგლებში ეს ვერსია ამართლებდა. შემდეგ ადამიანის თვალსაჩინოს გაფართოებასთან ერთად ეს ვერსია უკვე აღარ იყო დამაკმაყოფილებელი და მოუწიათ შეცვლა თავიანთი წარმოდგენის, თუმცა ნებისმიერი ცვლილება მით უმეტეს სამყაროს შესახებ წარმოდგენაზე არის ტკივნეული, მაგრამ გარდაუვალი. შემდეგ აღმოაჩინეს, რომ დედამიწა თურმე არის მრგვალი და სულაც არ არის სამყაროს ცენტრი. რაიმე პატარა რაღაც ნამცეცი არის უზარმაზარ უკიდეგანო სამყაროში. და მით უმეტეს ადამიანი წარმოდგენილი იყო, როგორც ძალიან პატარა ნამცეცი ამ უკიდეგანო სამყაროში. მაგრამ დღეს საინტერესო ცვლილება მოხდა. ადამიანი ნამცეცი კი არ არის უკიდეგანო სამყაროში, არამედ პირიქით. სამყაროს ცენტრია. აი ასეთი გლობალური ცვლილება. და რა მოხდა, რამ გამოიწვია ასეთი რადიკალური პოზიციური ცვლილება ადამიანში, საზოგადოებაში? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კვანტური ფიზიკის მიღწევები, აღმოჩენები, რომელმაც შეცვალა გლობალურად და რადიკალურად დამოკიდებულება, ის რომ ადამიანის ყურადღება მისი დამოკიდებულება ცვლის ექსპერიმენტის შედეგებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი თურმე არც ესეთი ნამცეცი და პატარა რაღაც ყოფილა სამყაროში, როგორც ადრე წარმოედგინათ. კერძოდ რა ექსპერიმენტზეა საუბარი და რა შედეგებზე? კონკრეტულად რო გავაცნოთ საზოგადოებას. ისაუბროთ ამაზე? ანუ ძალიან კონკრეტული ექსპერიმენტის სახელწოდებებით და თარიღებით არა, უბრალოდ რა ექსპერიმენტი ჩატარდა იმისთან, რომ ეს შეცვალა ესეთი წარმოდგენა ადამიანის თავზე. ექსპერიმენტები ტარდება სინათლის ფოტონებზე. იმ შემთხვევაში, როდესაც დააყენეს ხელსაწყო, რომელიც აფიქსირებდა ამ ფოტონის მოძრაობას, მივიღეთ ერთი შედეგი და მეორე შემთხვევაში, როდესაც ეს ხელსაწყო არ ეყენა, მივიღეთ მეორე შედეგი. დამატებითი დამკვირვებელი ხელსაწყოს შემოტანამ შეცვალა შედეგები. დამკვირვებელი ხელსაწყო რას ნიშნავს? პროცესად ვიდეოკამერა. ვიდეოკამერა. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ხელსაწყო, ხა მე ფიზიკოსი ვარ, თან განათლებით და ვიცი, ნებისმიერი საზომი ხელსაწყო, რომელსაც შემოიტანს ექსპერიმენტატორი, მისი მთავარი ღირსება არის ის, რომ მან არ უნდა მოახდინოს ზეგავლენა ექსპერიმენტის შედეგებზე. მაგალითად, ჩვენ თუ კი ვოლტმეტრი მივუერთეთ, რაღაც ძაბვის გასაზომად რაიმე სქემას, ამ ვოლტმეტრს არ უნდა გააჩნდეს არც თავისი შინაგანი ძაბვა და არც თავისი წინაღობა არ უნდა გააჩნდეს, ან მაქსიმალურად მომდიდი ქონდეს, რომ არ მოახდინოს გავლენა ექსპერიმენტზე. ახლა ჩვენ გვიყურებს ორი ვიდეოკამერა. რა გავლენას ახდენს ჩვენზე ეს ვიდეოკამერები ფიზიკურად? არანაირს, ხო? შეიძლება ელემენტარული ფსიქოლოგიური ამბავი იყოს და დამაბნეველ გარემოებად ითვლებოდეს ფსიქოლოგიურ გავლენას ახდენს. ფსიქოლოგიურ გავლენას ახდენს კი, რა თქმა უნდა. და აღმოჩნდა, რომ ადამიანი თავისი ყურადღებით, თავისი ფსიქოლოგიური ინტერესით ახდენს გავლენას სამყაროზე. აი ესეთი საინტერესო რაღაც. მივედით ესე დასკვნამდე, მეცნიერები, რომ სამყარო მხოლოდ მაშინ შეიძლება
აიხსნას ეს შედეგები იმით, რომ სამყარო არ არის რეალური, ის არის ვირტუალური თამაში. ვისაც უთამაშია კომპიუტერული თამაშებით, მით უმეტეს იმად, ვინც იცის პროგრამირება, მით უმეტეს კომპიუტერული თამაშების პროგრამირება, მათ იციან, რომ ძალიან დიდ რესურსებს მოითხოვს, როდესაც მთლიანი ეს ვირტუალური რეალობა გაქვს ჩატვირთული ოპერატიულ მეხსიერებაში. 16 გიგაბაიტით არ გეყოფა მაგაზე. ამიტომ ხდება რესურსების ეკონომია. იმ შემთხვევაში, მხოლოდ როდესაც შენ გარკვეულ სივრცეში გადახვალ, მაშინ ხდება ჩატვირთვა ამ სივრცის. დანარჩენ შემთხვევაში ეს სივრცე ჩათვალე რომ არ არსებობს. მე ყოველთვის ანუ ვიზუალურ გარემოზეა საუბარი. ვიზუალურ გარემოზე და ფიზიკურ ზემოქმედებაზე. მე იმ ვირტუალურ სამყაროზე და ვირტუალურ სამყაროს ჩემზე. უბრალოდ ის არ არსებობს პოტენციაში და ბოდიში და ადამიანი გონიერი არსებაა, სულიერი არსებაა. და რის თქმა შეიძლება მაგალითად ფოტონის გონიერი არსებაა? თუნდაც ქვა, კენჭი. აი ამაზე რაღაც საინტერესო მოსაზრება მაქვს, ჩემი მოსაზრება მაქვს გეტყვით. ადამიანი უბრალოდ ამ მიმართულებით წავიდა. ჯერ ძველმა ანტიკურმა ფილოსოფოსებმა დაიწყეს რა ქვების დაკუცმაცება, აღმოაჩინეს რომ შეიძლება მაქსიმალურად რომ დააკუცმათო და პატარა ნაწილებად დაყო. იფიქრეს, ნუ ალბათ ესე იგი სამყარო შედგება უმცირესი პატარა ნაწილაკებისგან. იმის მერე ადამიანები უფრო და უფრო მეტ პატარა ნაწილაკებს ეძებენ. და ამიტომაც სამყაროც იზოლებულია, რომ იმისათვის რომ ადამიანმა აღმოაჩინოს ეს ნაწილაკები, შექმნას ეს ნაწილაკები. ხომ ასეა, იმიტომ რომ სამყარო ერგება ადამიანს. როგორი წარმოდგენაც გააქვს შენ სამყაროს შესახებ, ეს პირველ კანონს გეუბნებით. სამყაროს პირველი კანონი. როგორი წარმოდგენაც გააქვს შენ სამყაროს შესახებ, ისეთად იქმნება ის. და ძალიან საინტერესო არის სხვათა შორის ჩვენ ახლა სადაც ვიმყოფებით, ეს არის ასტროლოგიური ეზოთერული ცენტრის სტუდია GeoAstro Studio და ასტროლოგიაში არის ზუსტად ესეთი მოსაზრება, რომ მანამდე სანამ ცნობილი იყო ადამიანისთვის, რომ არსებობს 7 პლანეტა, მხოლოდ 7 პლანეტა მონაწილეობდა პირად ნათალურ რუკაში თავისი გავლენით, მაგრამ რაჟამს მოხდა კიდევ სხვადასხვა შორეული პლანეტების აღმოჩენა, იმ მომენტიდან დაიწყო ამ პლანეტებმა მონაწილეობა ნათალურ რუკაშიც და მუნდანურ, ანუ დიდი ობიექტების ასტროლოგიაშიც. ანუ ურანმა თუ არ ვცდები, ურანი იყო. ნუ ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთმა შორეულმა პლანეტამ გამოიწვია, მისმა აღმოჩენამ გამოიწვია დედამიწაზე მსოფლიოში უკვე ტექნოლოგიური პროგრესირება. თუმცა და უცებ დაიწყო ტექნოლოგიური პროგრესი. არის ვირტუალური პლანეტებიც. აი ეს შავი მთვარე, ეს ცოტა ფიქტიური პლანეტებად ითვლება, ანუ ეს არის შავი მთვარე, მაგალითად არის მთვარის ყველაზე შორეული წერტილი დედამიწიდან, რაც ოდესმე მთვარე, რასაც ოდესმე მთვარე აფიქსირებს დედამიწასთან მიმართებაში. ნუ ეს ცალკე სხვა თემაა, უბრალოდ ასტროლოგიური მაგალითად მინდოდა პარალელი გამოვიდო ზუსტად იმ კანონზომიერებაზე, რაც თქვენ ბრძანებდით, ანუ სანამ არ აღმოჩნდა ეს პლანეტა, სანამ ადამიანმა არ აღმოაჩინა, არ გაითავისუფლა რომ ეს არსებობს, მანამდე ასტროლოგიურ რუკაში, ნათალურ რუკაში პირად მონაცემებში ის არ მონაწილეობდა. ან მონაწილეობდა, მაგრამ არ იყო მისი ინტერპრეტაცია სწორად გაკეთებული. თუმცა ის 7 პლანეტა, რაც მანამდე იყო აღმოჩენილი, მუშაობდა ძალიან ზუსტად. მე ყოველთვის წყიან მიყვარს კაიფობ ხოლმე კომპიუტერულ თამაშებს. არ მიყვარს კომპიუტერული თამაშების თამაში, მაგრამ რაზე ვკაიფობ, ისიც გავდივარ ამ თამაშის სივრცის გარეთ. ნაპირას და კაიფობ იმაზე, როგორ ეწყება გლუკები ამ კომპიუტერულ თამაშებს. იქ მართლა ესეთი საოცრებები ხდება, რომ სივრცე ყირავდება. რაღაცნაირად მე ვტყელდები, თუ მე ვარ ვირტუალურად ისე. და საბოლოო ჯამში კომპიუტერი ეკიდება. გადავთვალე. რა გამახსენდა იცით? კარიბის ზღვის მეკობრეები სამყაროს კიდეზე რომ მიდიან და რომ ამოβუნდება დედამიწა. ხო, აი ასეთი რაღაცები ხდება. მაგალითად, როდესაც პირველი კოსმონავტები გავიდნენ კოსმოსში, იქ იმათ საოცარი რაღაცები ეჩვენებოდათ. საერთოდ დაკარგეს დროისა და სივრცის შეგნება, ზევით ქვევით სად იყო, აზე ვერ მოვიდნენ, მე იქ აგელოზემა დაიწყეს ფრენა აკეთიკით და კიდე რაღაცები. რატომ ხდებოდა ესე? უბრალოდ ისევე როგორც კომპიუტერულ თამაშში ვერ მოასწრეს იმ ახალი სივრცის ჩატვირთვა, კოსმოსის სივრცის ჩატვირთვა და ამიტომაც სანამ რეალურად აეწყობოდა ეს ახალი სივრცე,
ადამიანებს ჰქონდათ გლუკები, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს ყველაფერი აქ ხდება. რეალობა არ არსებობს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ნულების და ერთიანების მონაცვლეობა. ანუ ხო და არას პრინციპი. ნუ არა, ნულების და ერთიანების მონაცვლეობა და ხო და არა კიდევ სხვა რაღაცა არის. საერთო ჯამში იმის გამო რომ სამყარო არის ვირტუალური რეალობა, იმის გამო რომ ეს ყველაფერი არის როგორც სერვისი ჩვენთვის, თავისუფლად შეიძლება რომ ჩვენ თვითონ როგორც ასეთი, როგორც მარადიული არსება, ვიმყოფებით სადღაც. წამოწოლილები ვართ რაღაც ტახტზე, მიერთებული გვაქვს ხელსაწყოები, როგორც 3D კამერა, ჩვენი პირველი ნაბიჯი ხო ვირტუალურ სამყაროში და ვერთობით ამით. კიდევ კარგი, თუ კი წარმოვიდგენთ, რომ ვერთობით. აი ახლა მივდივართ იმ მომენტამდე, როგორი არის წარმოდგენები სამყაროს შესახებ. თუ კი ვერთობით, ყველაფერი რიგზია, გასართობი არა ბოლო-ბოლო. იმისაც რომ თუ არ ვერთობით, რა შეიძლება? აი ზოგიერთისათვის სამყარო არის განსაცდელი. ბუდისტებისათვის მაგალითად სამყარო არის ტანჯვის ადგილი, განსაცდელი, რომელსაც თავი უნდა დააღწიო. ეს არის მათი მიზანი. ნუ ქრისტიანებისათვის ეს არის გამოცდა, ზოგისათვის სკოლა, სადაც უნდა რაღაცა ისწავლა, უნდა განვითარდეს. ზოგისათვის კოლეჯი. ხო, ნუ კი ბატონო, კოლეჯი იყოს, უნივერსიტეტი თუ პოლიგონი, საცდელი პოლიგონი. მათთვის საერთო არის ის, რომ ადამიანი არ არის სრულყოფილი და ადამიანს ჭირდება განვითარება, ჭირდება რაღაცის სწავლა. ანუ თქვენ იქითკენ მიხავთ საუბარი, რომ ადამიანმა დაიჯერა ეს თვითონ რომ არაფერი არ შეუძლია სინამდვილეში, მას არ ჭირდება სწავლა? ადამიანმა დაიჯერა, რომ ის არის არასრულყოფილი არსება, მით უმეტეს რომ დაიჯერებოდა სრულყოფილი არის, ამ შემთხვევაში სრულყოფილი იქნებოდა, მაგის თქმა უნდა. ამას არ დააჯერებინებდნენ. გეტყვით, თვითონ თამაშის წესები სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანი უნდა იყოს არასრულყოფილი. უნდა ეგონოს თავი არასრულყოფილი. უნდა ეგონოს, რომ სამყარო არის არასრულყოფილი. სამყარო არის სრულყოფილი იმ გაგებით, რომ ის თავის ფუნქციას სრულყოფილად ასრულებს, მაგრამ თავისი ფუნქციით არის არასრულყოფილი. და რომ არ იყოს არასრულყოფილი, ყოველგვარი ინტერესი დაეკარგებოდა სამყაროს. მისი ხიბლის სწორედ ამაში არის. ისევე როგორც ნებისმიერ თამაშში. ანუ მოქმედების мотиваციაზე გივრცელდება. ხო, ნებისმიერ თამაში რისგან შედგება? თამაში შედგება წესებისგან, შედგება შეზღუდვისაგან, ხო? მე მაგალითად თუ კი ფეხბურთს თამაშობ, ხელით არ შემიძლია თამაში. და კიდევ უამრავი სხვადასხვა წესები არის. მე თუ ეს წესები დავარღვიე, მაშინ აღშფოთდება, ჩემი მოწინააღმდეგე აღშფოთდება ყველა გულშემატკივარი და მე სწორედ ამ შეზღუდული წესების ფარგლებში უნდა მივახციო რაღაცას. ეს არის ჩვენი სამყარო, შეზღუდული წესები. მაგრამ ამ წესებიდან ზოგიერთი არის, როგორ გითხრათ, თავსმოხვეული შეთანხმებით და ზოგიერთი არის აბსოლუტური წესები. აი ეს დაიმახსოვრეთ. მე დღეს მინდა რომ თქვენ მოგიყვეთ რა არის აბსოლუტური წესები სამყაროსი. ხო, დანარჩენი ეს მიზიდულობის ძალა, დრო, სივრცე, ენერგია, ეს ყველაფერი არის უბრალოდ ჩვენი მატერიალური სამყაროს ამ განზომილების წესები. სხვა განზომილებებში, სხვა სივრცეებში შეიძლება სხვანაირი წესები მოქმედებდეს, სადაც შეიძლება დრო არ იყოს. ანდა არ იყოს დრო მუდმივი სიდიდე. ჩვენ ის შეგვეძლოს დროში მოგზაურობა ისევე როგორც მოგზაურობთ სივრცეში. და მაგალითად გრავიტაციაც ამ ხელა პრობლემას არ წარმოადგენდეს სხვა სამყაროში როგორც აქ. არის ესეთი იაპონური მულტფილმები, ძალიან მიყვარს იაპონური მულტფილმები, სადაც ძალიან ადვილად დაფრინავენ. გმირები და იქ არ მხოლოდ იაპონურ მულტფილმებში დაფრინავენ, კინოებშიც დაფრინავენ, ჩინურ კინოებში განსაკუთრებით. კი და ლამაზია. გამომიტყდებით და სიზმარშიც მიფრენია. ხო, და არის ესეთ სამყაროები, სადაც ადვილად დაფრინავენ და მათთვის გრავიტაცია იმხელა პრობლემას არ წარმოადგენს. ხო, გადმოუხვიოთ ესე ახლა ჩვენი თემისაკენ. მე გარკვეული ჩემი ცხოვრების გარკვეული ეტაპის მერე მივხვდი ასეთ რაღაცას. წმენა ეს არ არის ის, რაც ვიღაცამ უნდა მომახვიოს თავზე. ჭეშმარიტება ეს არ არის ის, რაც არსებობს და წყალი არ გაუვა. ყველას აქვს თავისი საკუთარი ჭეშმარიტება. ანუ ამბობ რას, აბსოლუტური ჭეშმარიტება ამ სივრცე დროში არ არსებობს.
მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ არ შეგიძლია რაღაცა აიღო ჭეშმარიტებად. ეს პოზიცია ნიშნავს თუ არა იმას, რომ აბსოლუტური ჭეშმარიტების ის წილი არსებობს ამ დროში, ამ განზომილებაში, რასაც იტევს ეს განზომილება. შეიძლება ასეც ითქვას? აი მე როგორც შეიძლება ისე ვიტყვი ახლა და ნახოთ თუ მოგეწონებათ. ზოგიერთი ირწმუნებს ხოლმე იმას, რასაც არ წმუნებინებენ. ნუ ამაში რა თქმა უნდა ლომის წილი მიუძღვით მშობლებს, შემდეგ საზოგადოებას, რელიგიას, რა თქმა უნდა, საგანმანათლებლო სისტემას, ხო, და სულაც არ არის აუცილებელი, რომ ეს წარმოდგენები სამყაროს შესახებ იყოს სასარგებლო ადამიანისათვის. უმეტესწილად არის მავნებელი. და რათა შეუჯახაშენებულა. თუ შენი სამყარო ისეთი არის, როგორც შენ მას ირწმუნებ, მაგრამ ირწმუნე რა ისეთად, როგორც შენთვის იქნება უფრო უკეთესი. და მან თუ არ იცის, რომ სამყარო ისეთი იქნება, როგორსაც ის ირწმუნებს, მაგ შემთხვევაში აი ახლა მე თქვენ გიმხელთ ამ საიდუმლოს. ვინც დაიჯერებს, გამოიყენებს მისთვის უკეთესი და ვინც არ იმისი პრობლემა არის. ქართული ანეკდოტია, ვისაც მოხდება იმან იყვიროს. ხო, მე თქვენ ახლა გაგიმხილეთ უდიდესი საიდუმლო სამყაროსი, უდიდესი საიდუმლო ბედნიერების. გინდა რომ იყო ბედნიერი, ირწმუნე რომ შენ შესაძლებელია იყო ბედნიერი და ისეთად შეიქმენი შენი სამყარო, როგორცაც ის გაგაბედნიერებს. შენ თქვი გიჯერა რომ ჯოჯოხეთი არსებობს, არ მგონია ამან გაგაბედნიეროს. მაქსიმუმ შეიძლება იმედი გქონდეს, რომ შენი მტრები და ცუდი ბიზიები და დეიდები დაიშჭებიან იმ ჯოჯოხეთში იმის მერე, რაც გარდაიცვლებიან. მაგრამ ის ჯოჯოხეთი შენც რო გემუქრება, ეს რა თქმა უნდა არ მოგწონს. მაგრამ ეხლა მე რო უყურებ ადამიანებს, აღარავის აღარ ჯერა ჯოჯოხეთი. მიუხედავად იმისა, რომ ყველა დაიწყებს კიცებას, რას ლაპარაკობ ჯოჯოხეთი არსებობს, ყველა შეგაშინებს ჯოჯოხეთით, თვითონ არ სჯერა. დრო სჯეროდეს ესე ხო არ მოიქცევა. ნამდვილად არ მოიქცევა ხო? არ მოიქცევა ისე ფარისეულად, როგორც დღეს იქცევიან ადამიანები. რა ხდება ახლა ფსიქოლოგიური თვალსაზრისით? თვითონ მისი ქცევების მიხედვით არ სჯერა ჯოჯოხეთი არსებობს, მაგრამ შენ გიმტკიცებს. რატომ? იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლებად სჯერა ადამიანს რაღაცა, მით უფრო მეტად უნდა რომ სხვას დაუმტკიცოს. ანუ ცდილობს საკუთარ თავსაც დაუმტკიცოს? რაღაცნაირად ეს მის მეობის და ის არის თვით დამკვიდრების საშუალება თუ რა ვიცი, ეს არის რაღაც ფსიქიკური დაავადება, რომელსაც ახლა მე ვიკვლევ. საბოლოო პასუხი არ მაქვს. ნუ კი, ხო twin-ში იქნება გარკვეული კოგნიტიური დისონანსი, რაზეც პოსტულატებზეც შენი twin-ი არის აწყობილი, თუ კი იმას ოდნავ შეუცვლი, უკვე აგრესიაში გადადის ის რას და კი, არსებობს გარკვეული კვლევები, მაგრამ როცა ადამიანს უხსენებ, რომ ქართველობას გვართმევენ და ის უკვე აი ქოჩრება და აი ძაგრება, მაგრამ არ იცის რა არის ქართველობა, ეს საინტერესო ფენომენია რა. და ამას კიდევ თქვენ ახლა ძალიან პოპულარულ თემას შეეხოთ. ამ საკითხს მე ვიკვლევ და იმედია რაღაცა რეალურ დასკვნამდე მივა. საინტერესო იქნება რა დასკვნა. ხო, იმიტომ რომ ადამიანმა მართლა არ იცის რას ნიშნავს იყო ქართველი. ნუ თუ ვიღაცას გონია რომ მაგალითად სადღეგრძელოები არის ქართველობა, ან და ერთმანეთზე ჭორაობა არის ქართველობა, ან და დიდი ღიპი არის ქართველობა, თუ ნუ რა ვიცი რაღაცა გასაგებია. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თუ კი მას მე ვახსენებ ხოლმე შემდეგ იმ ღირსებებს, რაც ზოგადად ადამიანს უნდა გააჩნდეს, ზოგადად საკაცობრიო ღირსებები რა. აღმოჩნდება რომ ეს ფასეულობები და ღირსებები ეთნიკური წარმომავლობისა არ არის. ხო, არ არის. მაგრამ ეს რომ მქონდეს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნებოდა და თუ კი ამას ნიშნავს, მაგრამ შეგედავებით თუ შეიძლება თქვენს ნებაში. ეს მარადიული ზნეობრივი და მორალური ფასეულობები და ღირსებები და ღირებულებები, რა თქმა უნდა, ეთნიკური წარმომავლობისა არ გახლავთ, მაგრამ გარკვეულ ეთნოსებში თავიანთი გენეტიკური განვითარების პროცესში გარკვეულ ეთნოსებს მეტ ნაკლებად აქვთ ეს მარადიული ფასეულობები და ღირსებები შეძენილი. ანუ თუ მაგალითად ადამიანი თვლის რომ ესა და ეს ფასეულობა არის ქართული ფასეულობა, ამ შემთხვევაში ვერ შევადავებით რომ არ არის ქართული ფასეულობა. იმიტომ რომ ეს მარადიული კაცობრიული ფასეულობები ამ ეთნოსმა გარკვეულ დონემდე განავითარა და ეს დონე უკვე ნიშნავს მისი ეთნიკური განვითარების ამ ფასეულობებთან მიმართებაში გამოხატვას.
კი ბატონო, რა არის პრობლემა? თუმცა კი მე მაინც ინდივიდუალიზმის მომხრე ვარ. ინდივიდუალიზმი რა თქმა უნდა, განვიხილავ როგორც ინდივიდუალურ პიროვნებას, შესაბამისად არ ვახდენ მასზე ჩემი სტერეოტიპების პროექცირებას, რახან შენ ქართველი ხარ, ასეთი უნდა იყო, რახან შენ ებრაელი ხარ, ისეთი უნდა იყო და ასე შემდეგ. მე უყურებ ადამიანს კონკრეტულად გამორჩეულად მისი სქესისა, კანის ფერისა, აზროვნების ფორმისაც კი, აი შეიძლება სხვანაირად აზროვნებდეს. ჩემთვის მიუღებლად აზროვნებდეს, მაგრამ აი მის სულში რო ჩავიხედო, შეიძლება აღმოვაჩინო ძალიან სასიამოვნო რაღაცები იმის სულში და შეიძლება ცხოვრებაში ისე აღმოჩნდეს, რომ ვიღაცა რომელიც შენს დაუძინებელ მტრად მიგაჩნია, ну მხოლოდ იმიტომ რომ სხვანაირად აზროვნებს. რო გაგიჭირდეს, ის დაგეხმაროს და ის ვიღაცა ვინც შენიანი გონია დამისხლდეს, იმან კიდევ ზოგი შეგაქციოს. ხო, ამიტომაც მე იდეურად კი რა თქმა უნდა ასე არის, მაგრამ ნუ ვისწავლე მე ასეთი აზროვნება. კარგი, გადმოვუხვიოთ ახლა ჩვენ თემას, მე არ მოვიწყდება ძირითადი აბსოლუტური კანონები. ხო, სამყაროს ძირითადი კანონები. იმის გამო რომ სამყარო ისეთად იქცევა და ისე იქცევა, როგორც შენ წარმოდგენა გაქვს მასზე, ამიტომ შენ გაქვს ამისი უფლება რომ დაივიწყო არასწორი წარმოდგენა სამყაროს შესახებ და პასუხისმგებლობაც ფაქტიურად. ხო, და შეიქმნა ახალი წარმოდგენა სამყაროს შესახებ, რომელიც უფრო სასარგებლო იქნება შენი ფიზიკური ჯანმრთელობისათვის, შენი სულიერი და მატერიალური განვითარებისათვის. ეს არის ის კონცეფცია, რომელიც მე მინდა თქვენამდე მოვიტანო. შესაბამისად, თუ კი შენ აღმოაჩენ, რომ შენს რელიგიაში, ან შენს სხვა მსოფლმხედველობაში რაღაცა არის შენთვის მავნებლური, შენ თუ გონიერი ადამიანი ხარ, აირჩევ სხვას. შეიძლება შენით შექმნა. რა პრობლემა არის, ხო? ბევრ ადამიანს თვის მიკითხავს მე, აი ის გწამს. როგორ გწამს, ანაირად გწამს და ყველაზე მეტად არ უყვართ ის შეკითხვა, რაში გამიხატება შენი რწმენა. მაგრამ ბევრს უთქვამს, მე ჩემებურად მწამს. ვისაც უთქვამს, რომ მე ჩემებურად მწამს, ის არის ყველაზე უწრდელი ადამიანი. იმიტომ რომ სიამდვილეში ყველას თავისებურად წამს. ყველას ახლა ბევრი ამბობს, რომ მე ქრისტიანი ვარ, მაგრამ არ ჩაუხედია საერთოდ სახარებაში იქ რა წერია. მაგრამ ნუ გავრცელებულია ესეთი მოსაზრება, რომ რაღაც მონათლული ამდო ქრისტიანია. ხო, ნუ და მას აქვს თავის გარკვეული მეობა და თავის თვითდამკვიდრება და ექნება ძალიან სერიოზული კოგნიტიური დისონანსი ტვინში. თუ კი რაიმე მის ამ მეობას შეეხება. ყოველ შემთხვევაში არ მინდა ამ რესებზე გადავიყვანო ჩვენი საუბარი, დაუბრუნდეთ ისევ ამას. როგორი სამყარო შეიძლება იყოს სასარგებლო ჯანმრთელობისათვის, სულიერი ბედნიერებისათვის და მატერიალური კეთილდღეობისათვის. ის რომ ეს სამყარო არის ვირტუალური, ну ამაში ბევრი თან ხდება. მაგრამ თუ კი ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ ჩვენ ვართ ვიღაცის ავატარები, იქ ვიღაცა ღმერთი ერთობა ჩვენით, საბოლოო ჯამში რაღაც არასასიამოვნო დასკვნებამდე მივივართ. მაგრამ თუ კი ჩვენ ვირწმუნდით იმას, რომ ჩვენ თვითონ ვართ ღმერთები და ჩვენ თვითონ ვერთობით, ეს გაცილებით უფრო სასიამოვნოა. ანუ შენ ხარ ღმერთი, შენ შეგნებულად დაივიწყე შენი აბსოლუტური ცოდნა, დაკარგე შენი მარადისობაში ყოფნის უნარი, შენი ყოვლის შემძლეობა დაკარგე და მოხვედი ამ შემოზღუდულ სივრცე დროში, იმისაც რომ გაერთო ნებისმიერ თამაშს აქვს თავისი შეზღუდვები, შენ შეგნებულად მიიღეს შეზღუდვები, იმიტომ რომ ასე უფრო საინტერესოა. მარადისობაში ძალიან დიდი მოწყენილობა. დრო არ არის, არაფერი არ ხდება. გეთახმებით, მახსოვს მარტო ვიყავი, ჟურნალ გაზეთები არ გამოდის, აი საინფორმაციო გამოშვებები არ არის, არაფერი არ ხდება. ვერც ვერსად ვერ წახვალ, იმიტომ რომ, ნუ ყველგან ახარ და სამოსახვილი, ხო? რახან ყველგან ხარ, ვერცადაც ვერ წახვალ. ამიტომაც ადამიანმა შეიქმნა თავისი ეს მატერიალური სამყარო, სადაც არის სადმე წასვლის საშუალება, რაღაცის დათვალიერების საშუალება, რაღაც ახლის გაგების საშუალება. ესე იგი, ჯერ შენ ყველაფერი დაივიწყე და ახრიდან იგებ რაღაცას. ვარა მაგარია, ხო? აი, წარმოიდგინე ახლა, ვისაც ყავს ცოლი.
ხმარი. ბეზდებათ ხო ერთმანეთი. ყოველდღე უყურებ. ნუ ზოგს არ ბეზდება, მაგრამ ზოგს ხო ბეზდება რა. და როგორი არის ახლა შენ თუ კი ყოველდღე გავიწყდება გუშინთელი და ახლიდან გაიცნობ შენ ცოლს. ნუ კარგი, ზოგი ამბობს რომ თევზს აქვს ასეთი თვისება, ძალიან მოკლე მეხსიერება აქვს და თევზისათვის შეიძლება პატარა გუბეში ცურვაც კი ყოველდღე რაღაც ახალი აღმოჩენები იყოს. თუმცა კი მარადიული არსებისათვის ჩვენი მატერიალური სამყარო მართლაც პატარა გუბი არის. მაგრამ იმის გამო რომ ჩვენი მეხსიერება არის შემოზღუდული, ჩვენ არ გვახსოვს გუში რა ვჭამეთ, ჩვენ არ გვახსოვს ჩვენი წინა ცხოვრებები, ამიტომაც ჩვენი განცდები ზოგს ახსოვს. ზოგს ახსოვს, ხო, მაგრამ ისე არ ახსოვს, როგორც მე მაგალითად სიამოვნებით დავიწყებ ჩემ ამ ცხოვრებას. იმდენი რაღაცა მაქვს არასასიამოვნო გასახსენებელი, რომ დავიწყებ დიდი მადლიერები იქნება. აი თქვენ ზეგან ახსენეთ, როდესაც ვეკითხები აი რა არის რაზე რწმენაზე იყო, ანუ რა გწამს, რა არის მაგალითად ქართველობა თუნდაც ხო? არიციან რა წამთ. მაგრამ აი თქვენ როდესაც ამბობთ რომ დიდი სიამოვნებით დავიწყებდი ჩემ ცხოვრებას, რომ რაღაცა ესეთი უსიამოვნოები შემოთქვა. ამ დროს თქვენ ბრძანებთ რომ ადამიანს შეუძლია რომ ეს გარემო თვითონ მოიწყოს. თქვენ უსიამოვნებები მანამდე გადაგხდათ სანამ ამას გააცნობიერებდით თუ რომ გააცნობიერეთ მას მერეც გაგზელდა ეს უსიამოვნებები. შესანიშნავი შეკითხვა არის. უსიამოვნებები ყოველთვის იქნება, ჩვენი სხვა დაგჩენია რომ შევიცვალოთ დამოკიდებულება მათ მიმართ. საქმე იმაში არის რომ ბევრი ლაპარაკობს პედიღბალზე. როგორ რა განსაზღვროს ადამიანის პედიღბალზე. რა განსაზღვროს იმას რომ მაგალითად შევ 16 წელზე გახდები ხელს მოიტეხავ ან რაღაც მსგავსი ხო? როცა ჩვენ შემოვდივართ მარადისობიდან ამ მატერიალურ სამყაროში, ეს როგორც რომ შეხვიდე მაგალითად კომპიუტერულ გასართობ ცენტრში და ფული გადაიხადო და დაждდე და შენ გამყოფილი აქვს 1 საათი. შენ წინასწარ გეგმავ ამ ყველაფერს. ის 1 საათი, რაც შენთვის არის მარადისობაში, აქტუალური სიცოცხლე. 1 საათი შენ შეგიძლია უყურო საშინელებებს და ამით გაერთო, მაგრამ მთელი სიცოცხლე რო გაგრძელდეს, რაღაც საშინელება არის, ხმასია. ის რაც ღმერთისათვის მარადისობაში გასართობია, ჩვენთვის არის მთელი სიცოცხლე და არის საკმაოდ დიდი ტანჯვა. მაგრამ იქ რო წავალთ, რა მაგარი იყო, ეს იგივე შეგრძნება არის, როგორც გამოხვიდე კინოთეატრიდან, სადაც ძალიან ბევრი განსხვავებული სიუჟეტიდან და დაიწყო დანარჩენი პოპკორნის ჭამა და გახსენება რა იყო იმ კინოფილმში. თუმცა კი მაშინ როდესაც იჯექი ამ კინოთეატრში, მithumedes თუ კი იტრიდე კინოთეატრში ზიხარ, ძალიან მძაფრი შეგრძნებები ჰქონდა. მე მიყავს საუბარი იქამდე რომ ჩვენ აქ მოვდივართ, არა იმისთვის რომ გავხდეთ უფრო სრულყოფილები, ჩვენ სრულყოფილები ვართ, ღმერთები ვართ. არა იმისთვის რომ გავხდეთ უფრო ჭკვიანები, არა, აბსოლუტური ცოდნა გვაქვს. ჩვენ მოვდივართ შეგრძნებებისათვის, განცდებისათვის. და ამ განცდების მისაღებად ჩვენ დავგეგმეთ სცენარი. ტური. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია გარკვეულ ფარგლებში ეს სცენარი შევცვალოთ. არის ორი მიმართულება, ერთნი ფატალისტები არიან, რომლებიც ამბობენ, რომ რაც დაგეგმილი ვერ შეცვლი, მეორენი არიან, რომლებიც ამბობენ, რომ შენ აბსოლუტურად შეგიძლია შეხარ გამგებელი შენი ბედის, მე რაც შუაში ვარ. ცენტრისტული პოზიცია მიკავია, რაღაც უჯობესი არ იქნება რომ სამივე პოზიცია გაამთლიანოთ? აბა როგორ უნდა გაამთლიანო? მე შუაში ვარ, მე ვამბობ რომ ნაწილი შეცვლა შეგიძლია, ნაწილი დაგეგმილი არის, შენივე დაგეგმე და ამას ვერაფერს ვერ უზამო. შეგიძლია მხოლოდ ანუ ეგ გამთლიანება პრინციპში. ხო. უბრალოდ გინდა არ გინდა ესე არის რა. იყო პერიოდი, როდესაც მე ვიყავი რელიგიური ღრმად მომწონე ადამიანი. იმდენად ღრმად მოწმუნე რომ უკვე მჯერა და რომ მე ღმერთი მიცავს და ჩემი სამყარო არის დაცული, შეიძლება რა კარგი შეგრძნება. მე ღმერთის იმედით ვარ, როგორც დავითის ფსალმში არის ისე და ამ დროს შევხვდი მოწმუნე ადამიანს, რომელსაც დიდ პატივს სცემდი, სწორედ იმიტომ რომ იყო ნამდვილი მოწმუნე. და მომიყვა თავის პრობლემებს, რომ პირადი პრობლემები კი არ ჰქონდა, მაგრამ მის დას შეექმნა პრობლემები, რომელიც რაღაც მაფიოზებთან გაება, მე შეუკვეთეს მოსაკლავად და ეს კაცი დარბოდა იმისათვის, რომ თავისი და გადაერჩინა სიკვდილისაგან.
შეხედე ესე ძალიან გამიკვირდა მეთქი შენ როგორ გქრანაირად ღმერთი არ გიცავს და ჩაიცინა ჩემს შეკითხვაზე მე გარკვეული პერიოდი გავიდა და მე ესეთი რაღაცეები შემევთქვა რომ მოსაგონი იყო იმისი პრობლემები ჩემ პრობლემებთან ანუ რაღაცეები უბრალოდ არის დაგეგმილი და გარანტირებული არ არის მიუხედავად იმისა რამდენადაც ხარმად გასხიოსნებული გონდეს გონება რაც შენ თვითონ დაგეგმე ისევ იმ არავისი ბრალი არ არის ეს ყველაფერი ხოდაშორის არც წინა ცხოვრებაში ჩადენილი ცოდვების ბრალი არ არის დღევანდელი შენი პრობლემები ნუ მაგ გადმოსახედიდან რა გადმოსახედიდან თქვენ საუბრობთ გამოდის რომ ნუ ცოდვა რეალურად არ არსებობს არსებობს მიზეზი არსებობს შედეგი არსებობს სცენარი და არსებობს რეჟისურა და შესრულება რაც შეეხება ცოდვას არ არსებობს ცოდვა იმდენად რამდენადაც არ არსებობს არც ცუდი ადამიანი და არც ცუდი სული უბრალოდ ღმერთი ეს სრულყოფილი არსება რომელმაც მიზნად დაისახა რომ შეიცნოს საკუთარი თავი ეხლა მეყვები სხვა რელიგიას სხვა სოფხედულობას თქვენ რომელიც კი დაერჩიეთ თქვენ ნებარს მე უბრალოდ გიყვებით სხვადასხვა ვარიანტებს დაიმახსოვრეთ ეს მე არაფერს არ ვქადაგებ ღმერთი რომელიც არის სრულყოფილი ყოვლის შემძლე ყოვლის ცოდნე რომელიც არ არსებობს პრობლემა არც დროის არც სივრცის მოკლედ სრულყოფილი არსება არის მაგრამ არ იცნობს თავს ისეთად როგორიც არის არის ასეთი ხო მაგრამ არ იცნობს თავის არ აქვს შეცნობილი შეგრძნებული არ აქვს თავის თავი ასეთად ძალიან დიდი ხანი იფიქრა რა მოიხერხებინა ამისათვის მთელი მარადისობა იფიქრა როგორც თვითონ თქვა ღმერთმა რა ასაკისაც არის ჩვენი რეალობა იმაზე ორჯერ მეტი დრო იფიქრა და ძლივს მოიფიქრა ასეთი გზა შექმნა თავის ხატად და მსგავსად არსებები სულები ჯერ მატერიალური სხეულის გარეშე პატარ-პატარა ღმერთები რომლებსაც იგივე სურვილები ჰქონდათ შეეცნოთ საკუთარი თავი და შექმნა მათთვის სამყარო სადაც შეიძლებოდა ამის გაკეთება რა ხდება ახლა იმისათვის რომ შენ შეიცნო შენი თავი როგორიც ხარ ჯერ უნდა გახდე ისეთი როგორიც არ ხარ მაგალითად შენ რომ შეიცნო შენი თავი როგორი კეთილი ხარ ჯერ უნდა გახდე ბოროტი გააცნობიერო შენი თავი ასეთად აღმოაჩინო რომ შენი თავი ასეთად არ მოგწონს და შენ თავზე მუშაობით გახდე კეთილი აი ესეთი საინტერესო კონცეფცია არსებობს ჩვენ აქ მოვდივართ იმისათვის რომ ღმერთმა ჩვენი საშუალებით შეიმეცნოს თავისი თავი ისეთი როგორიც არის რა გზით იმ გზით რომ ჯერ გავხდეთ ჩვენი ღმერთი გახდეს ისეთი როგორიც არ არის ანუ ჩვენ თუ კი ვართ ბოროტები მხოლოდ იმისათვის რომ შევიმეცნოთ ჩვენი თავი საბოლოო ჯამში რას ნიშნავს იყო კეთილი ჩვენ თუ კი ვართ უვიცები უგუნურები იმისათვის რომ საბოლოო ჯამში ღმერთმა ჩვენი საშუალებით შეიმეცნოს თავისი თავი რას ნიშნავს იყო სრულყოფილი და ერთი შეკითხვა მინდა აი დამებადა ერთი შეკითხვა ეს ძალიან ისე მარტივად და სამგანზომილებიანი აზროვნებისაც კი არ არის აი ეს პოსტულატი რომ აი ღმერთმა შექმნა ის სამყარო და ადამიანი იმისთვის რომ საკუთარი თავი შეიცნოს და აი დამებადა შეკითხვა ეს სამყარო შეიქმნა თუ ეს მარადიული სამყაროა არა ეს სამყარო შექმნილი და არ არის მარადიული ეს არის შექმნილი რომელიც დამთავრდება ხო მაგრამ ახალ ციკლში გადავა და ეს ხომ ნიშნავს რომ ჩვენ ამითი ვადასტურებთ რომ არსებობს დრო და სივრცე აქ არსებობს და ეს ვირტუალურია მაგრამ მარადისობაში არ არის მარადისობა ის ვირტუალური არ არის თქვენ წეგან ახსენეთ შექმნა სულები რომელსაც ფიზიკური სხეული არ ქონდა და ის სულები რომლებსაც ფიზიკური სხეული არ ქონდათ ის ვირტუალური არ არის ის სულები რადგანაც არის იგივე ღმერთი მის ხატად და მსგავსად შექმნილი
დავარქვათ მას შვილები, ხო? დიახ. მე არ მომიბრუნდება რომ მათ დავარქვა ვირტუალური. ისინი ჩამოდიან ვირტუალურ სამყაროში, რათა შეიმეცნონ საკუთარი თავი. ხოლო მათი საშუალებით ღმერთი შეიმეცნებს თავის თავს. მათ აქვთ ასეთი დაუკარი სურვილი ტოლვა იმისა, რომ მათ შეიმეცნონ თავისი თავი. ამისათვის ისინი მზად არიან სხვადასხვა როლები ეკისრონ. ისევ როგორც შეიძლება ერთმა ეკისროს როლი მესიისა და მხსნელის, მეორემ კიდე ეშმაკისა და ტარტაროზის როლი შეიძლება ეკისროს, მაგრამ საბოლოო ჯამში ნებისმიერი სული დაუბრუნდება თავის შემქმნელს, ღმერთს და შეერწყმება მას. აი ასეთი არის ეს კონცეფცია, ეს რელიგია. საინტერესო კონცეფციაა, თუმცა ძალიან ბევრი კითხვა კიდევ იბადება, მაგრამ კი, ამის აბსოლუტურად. საერთო დრო, რა თქმა უნდა, არ გვიყოფა, იმიტომ რომ ეს ისეთი გლობალური თემებია, ჩვენ არ გვიყოფა ამაზე დღეები, კვირები და თვეები და წლები რო ვისაუბროთ. ალბათ, ალბათ. რადგანაც გადაცემის დასაწყისში თქვენ ახსენეთ სამყაროს აბსოლუტური კანონზომიერება და ეს აბსოლუტური კანონზომიერება მართლაც აბსოლუტური არის. და ერთ სტუდიაში, ერთ გადაცემაში, თუნდაც 1000 გადაცემაში ეს აბსოლუტური კანონზომიერებები, რა თქმა უნდა, ვერ ჩაეტევა. და შესაბამისად ის კითხვები, რაც მე გამიჩნდა, შეუძლებელია რომ სამგანზომილებიანი სამყაროს ლოგიკით პასუხგაცემული იყოს თუნდაც საზოგადოებისთვის. იმიტომ რომ აბსოლუტური თავის თავში მოიცავს როგორც ამ ეგრეთ წოდებულ ვირტუალურს, აგრეთვე არავირტუალურს. და საინტერესოა სად გადის ზღვარი ვირტუალურსა და არავირტუალურს შორის. და საინტერესოა კიდევ შეიძლება თუ არა დაერქვას ვირტუალური იმ ეგრეთ წოდებულ არავირტუალურ სამყაროს, რომელიც ჩვეულებრივი მატერიალური სიმკვრივის რეალობას წარმოადგენს, რომელიც მონაწილეობს უშუალოდ ამ ეგრეთ წოდებულ ვირტუალურ სამყაროში როგორც მატორი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზაზა საინტერესო საუბრისთვის. მომავალ გადაცემაში კიდევ უფრო ღრმად და ღრმად შევალთ და პოტენციალურ მაყურებლებო არ გაგიკვირდეთ. ძალიან ბევრი ისეთი თემა წამოიჭრება, რომელზეც არ უსაუბრიათ საჯარო სივრცეში არასდროს არავის, მით უმეტეს 70 წლიანი კომუნისტობის პერიოდში და მას მერე ხო საერთოდ არ გვეცაა უბრალოდ ამისთვის უშუქობა და ოდენობა იყო ბოლო-ბოლო და არ გაგიკვირდეთ. ჩვენ შევეხებით აბსოლუტურად ყველა საკითხს, ყველა თემატიკას ძალიან თამამად. ნუ რავინ ჩათვლის რომ რომელიმე შეხედულებას ამითი ჭრილი ადგება ან ჩირქი ეწყობა, უბრალოდ ჩვენ ვსაუბრობთ თემებზე, რომლებიც ამ შემთხვევაში აქამდე გაუსაჯაროებელი და საჯარო სივრცეში განუხილველი იყო. დიდი მადლობა ბატონ ზაზა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა თქვენ ტელემახურებლებო, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. კარგად გზამდებოდეთ, მე ისევ გიმეორებთ, რომ მე უბრალოდ გთავაზობთ სხვადასხვა ვარიანტებს, თქვენ შეგიძლიათ თქვენთვის აირჩიოთ ის, რაც თქვენ მოგეწონებათ. ზუსტად ეს. ნახვამდის.